კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ვიდრე წარმოგვიდგენთ სტუმარს, გეტყვით რომ გუშინ კიდევ ერთი ბრძოლთავრის ხელდასხმა მოხდა. სამთავისა და გორის ახალნაკურთხი ბრძოლთავარი დამიანე ხოფენია, რომელიც დაიბადა 1959 წლის 6 აგვისტოს სოხუმში. მონასტრული ცხოვრება 1999 წლიდან დაიწყო 4 წლის 2 იანვარს სამთავისა და გორის ბრძოლთავარმა ანდრიამ გვაზდაო, იგი აღკვეცა ბერად. ამავე წლის 4 სექტემბერს კი იეროდიაკვნა დაკურთხა. 2005 წლის 28 აგვისტოს ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულზე მიტროპოლიტმა ანდრიამ მას დელმონოზნად დაასახელა და ქვათახევის მამათა მონასტერში განაწესა. 2008 წლის 21 სექტემბერს დელმონოზონი დამიანი აიყვანეს იღუმენის არეში და ოქროს ჯვრის დარების უფლებით დააჯილდოვეს. ამასთანავე მან ქალაქ გორის მუნიციპალიტეტიდან მიიღო მადლობის სიგელი რუსული აგრესიის დროს გამოჩენილი სამოქალაქო გმირობისათვის. ეპისკოპოსად გამორჩეულმდე ბოლო ორი წლის განმავლობაში იღუმენი დამიანი გორის სამეფო რეზიდენციაში მსახურობდა. აქვე აღსანიშნავია, რომ მეუფე მისი ყოველდღიურსამღვდელოესობა ბრძანდება აფხაზეთიდან და მან თავის სიტყვაში, როცა მისი სახელდება იყო, გამოთქვა სურვილი, როგორც ისევე როგორც ყველა ქართველი სურვილია, რომ დაბრუნდეს აფხაზეთ და ღმერთმა ინებოს, რომ ძალიან მალე მოხდეს ეს. მამა გიორგი, თქვენც მინდა რომ შეაფარხდეს მოვლენა, შვიდი ახალი ეპისკოპოსია გამორჩეული და ყოველკვირას ხდება ხელდასხმა. ეს მართლაც ისტორიული ფაქტია. მოულოცოთ მეუფეს და ეს ფაქტი შევაფასოთ. მე ვფიქრობ, რომ ამით ივერიის გავწყინება დაიწყო და რაც მეტი ყველთავარი გვეყოლება, მეტი სულიერება იქნება, მეტი წინსვლა იქნება და მეტი ადამიანი შეუდგება უფლის გზას, დიდება უფალს ამისთვის. დიდება უფალს მართლაც უულოსად, მეუფეს და მთელ საქართველოს, მთელ მართმანს. დავა ჟამიერ მათ მეუფებას. დიახ. რაც შეეხება ჩვენი დღევანდელ თემას, ეს არის მეოცე საზვერე. დიახ. დღეს უკვე სრულდება საუბარი საზვერეებზე, მეოცე საზვერე კი გვასწავლის უმოწყალობის და გულქვაობის შესახებ. დღეს ძალიან ბევრ ადამიანს ჭირდება შეხსენება, რომ მოწყალება აუცილებელია, რომ იესო ქრისტე გვასწავლის, რომ იყავით მოწყალენი, ვითარცა მამაი თქვენი ზეციერი არს მოწყალე, რომ უფალი ასევე ბრძანებს, რომ მე წყალობა მნებავს და არ ამსხვერპლი. ეს კიდევ ძველახთქმაზეა საუბარი და რატომ? რომ ადამიანი შეიძლება ეკლესიაში მოდიოდეს, გარკვეულ ძვირფას ნივთებს სწირავდეს, ტრაპეს, ეკლესიას, მაგრამ მოწყალებას არ გასცემდეს. მათესახარებაში ძველი აღთქმის ეკლესია, ანუ იუდეველნი, იესო ქრისტე მამხილა, რომ წყალობა და სამართალი დავიწყებული გაქვთ. ანუ მოსეს ტახტზე დაჟნენ წიგნობრები და ფარისევლები, ხოლო წყალობა და სამართალი დავიწყებული გაქვთ. ანუ პირველი ნიშანი მორწმუნე ადამიანისა უნდა იყოს, ასე ვთქვათ, გულთბილი მოწყალება. დღეს ძალიან ხშირად გვეკითხებიან, რომ აი ამდენი გაჭირვებულია, ამდენი მათხოვარია და ყველას უნდა დავეხმაროთ, თქვათ, არ დავეხმაროთ. და ძალიან ბევრი ადამიანი გულწრფელად ჩავარდნილია გაურებაში, დილემის წინაშეა, რა გააკეთოს, ყველას რომ დაეხმაროს, თვითონ შეიძლება მათხოვარი დარჩეს და რომ არ დაეხმაროს, მაშინ ხო შეიძლება რომ უმოწყალობაში ჩავარდეს. ამის შესახებაც არსებობს ბიბლიაში ჯერ კიდევ ძველახთქმაში, სიმძნე ზირაქისაში წერია და ამ სიტყვებს იმეორებს პოლიკარპე სმირნელი თავის ეპისტოლეში პირველ საუკუნეში, რომ გაიოფლოსო მოწყალება თქვენ ხელში, სანამ არ გაიგებთ ვის აძლევთ მას. ანუ ხას გონიერებაა საჭირო. ამ ყველაფერს შესანიშნავად გვასწავლის წმინდა იოანე ოქროპირი. სახედავ ადამიანს, რომ ნამდვილად ჭირდება მოწყალება და დარწმუნებული ხარ, რომ უნდა დაეხმარო, ოქრო მიეციო მას. თუ ატყობ, რომ ნაკლებად ჭირდება დახმარება, მაინც დაეხმარო, ვერცხლი მიეცი. და თუ ატყობ, რომ გატყუებს და ფლათ არ არის გაჭირვებული, მაინც დაეხმარო, რომ ბრინჯაო. ანუ მიზერული თანხა მაინც გაეწონ. მოწყალებისგან მაინც თავისუფლები არ ავარ ჩვენ. ეს ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ რა მდგომარეობაშიც არის ადამიანი, ჩვენ იმის შეფასება კი არ უნდა დავიწყო, ჩვენ ვეცადოთ მაინც, რომ ჩვენ როგორც შეგვიძლია მას დავეხმაროთ. და არ არის აუცილებელი, რომ მოწყალებით მაინც და მაინც თანხა მივცეთ მას, ხომ? შეიძლება ფეხზე წამოვაყენოთ, თქვათ, სახლში წავიყვანოთ და დავაპუროთ, შევმოსოთ. იესო ქრისტე ხომ ბრძანებს გარკვევით, რომ მეორედ მოსვლის ჟამს და ის ხალხი, ვინც და აღმოჩნდება მარჯვენით მამისა, იქნებიან, ვინც აპურებდა მშიერს, ვინც ასმევდა მწყრუვილის, ვინც მოსავდა შიშველს და ვინც პატიმრებს ნახულობდა, ანუგეშებდა სნეულებაში მყოფს და ასე შემდეგ. დღეს ასევე შეიძლება ჩვენ დავაკვირდეთ, რომ ძალიან ბევრი სხვა კონფესიის წევრები უფრო მეტ სიკეთეს აკეთებენ ან ნაკლებად მორწმუნე ხალხი, ვიდრე მორწმუნე საზოგადოება და ხშირად ისინი ქედმაღლობენ და აცხადებენ, რომ აი თქვენ მორწმუნენი ხართ და არ აკეთებთ მოწყალებას და ჩვენ აი ამდენ მოწყალებას ვაკეთებთ და ასე შემდეგ. და ხაც დაკვირვებაა საჭირო, რომ შეიძლება ადამიანი ქველმოქმედი იყოს, ესე ვთქვათ, ძალიან დიდ მეცენატი იყოს, მაგრამ ამ ყველაფერს თავისი პატიმოყარეობის გამო აკეთებდეს, რაღაც პარტიული მიზნების გამო აკეთებდეს, რაღაცა ქვემიზნებისთვის აკეთებდეს და ეს ბუნებრივია, მოწყალება კი არ არის, ეს არის ფარისევლობა და მოჩვენებითობა.
და მოწმე ადამიანს როგორც შეუძლია ისე უნდა გააკეთოს მოწყალება როგორც თქვით დაკვირვებით და გააზრებულად რომ მისი მოწყალება ბოროტებად არ გადაიქცეს არა თავის მოსაწონებლად რა თქმა უნდა როცა ადამიანი სამოთხეში დაეცა მან ყოველივე სიკეთე დაკარგა მან არავითარი მოწყალება მას აღარ ჰქონდა და არავითარი სიკეთე და როცა ადამიანი გამოძევებულია ექსორია ყოფილია სამოთხიდან მას განკაცებული ღმერთი იესო ქრისტე უბრუნებს მოწყალების ესე ვთქვათ უნარს ამიტომაც იწყება მათეს სახარებაში ქადაგება ეს ცნობილი ქადაგება რომ ესე იგი მიუტევეთ ათა მოგეტევოთ შეიწყალეთ ათა თქვენ შეწყალებული იყოთ და ყველაზე ესეთი ძვირფასი ლოცვა ჩვენთვის უფალო შემიწყალე წყალობის მოთხოვნარი უფლისგან ანუ თუ გინდა რომ შენ შეგიწყალონ შენც უნდა შეიწყალო და ძალიან ბევრი პატრიკები არსებობს ჯერ მარტო მეთხოვს მენელს მაყურებელს რომ წაიკითხონ იოანე მოწყალის ცხოვრება რამხელა პიროვნება იყო რა რამხელა მოწყალებას გასცემდა და მაინც არ იყო კმაყოფილი ის თავის მოწყალები და ჩვენ მაშინვე ლუარსავდივით როგორც კი რამე შესაწირავს გავაკეთებ და რამე მოწყალებას გავსცემთ მაშინვე ქედმაღლობ და გონია რომ ყველაფერი გვეპატია უკვე სამოთხეში ვართ და ესე ვთქვათ მაშინვე განკითხვაში ვარდებით სხვა ადამიანების ჩვენ რომ მოწყალენე ვიყოთ ამდენი გაჭირებული ქვეყანაში ბუნებრივი არ იქნებოდა ხო ჩვენ ხო ძალიან ესეთ ბევრი ადამიანი უკვე თავსთვლის მართლმადიდებელ ქრისტიანა ძალიან დიდი მრევლია უკვე ბევრ ეკლესია მონასტრებში მაგრამ საქმეს არაფერი არ ეტყობა სამწუხაროდ ხო ისინი მხოლოდ როგორც სახარებაში წერია სიტყვებით აპურებენ ადამიანს აი როგორც წერია რომ დაპულდი გათვი და კარგად იყავი უფალს ებარებოდე კეთილად გეულოს და ესეთი ლამაზად მოზღრავენ და მოწყალებას გასცემენ მაგრამ საკმარისია პურის თხოვო რომ მომიტეხე თქვა თანყველი მაშინვე გეტყვის რომ აი მე ჩემში შვილებისთვის ჭირდება და ვერ დაგაპურებ და ვერ გაჭმევ და ვერ გასმევ. ყველას უნდა გვახსოვდეს, ვინც ეკლესიაში მოვდივართ, ისიც რომ ღვთისმსახურება ლიტურგია სამი ნაწილისგან შედგება და პირველი ნაწილი ეს არის პროსკომედია, ანუ ზღვნის მოტანა. ეს ნიშნავს, რომ სეფისკვერი უნდა მოიტანო, ღვინო უნდა მოიტანო, ზეთი, ნახშირი, მაგრამ სანამ ამ ყველაფერს მოიტან უფლისთვის, მანამდე გახსოვდეს, რომ შეიძლება იესო ქრისტეს სახით შენ კარებში შეხვდეს ვიღაც გაჭირებული და იმას გვერდი ჩაუვარო საერთოდ, აუვარო და არც მიაქციო ყურადღება და ისე შეხვიდე და ისე მიიტანო საკურთხეველში შესაწირავი რომ არავის არ დაეხმარო და ერიქით იოანე ოქროპირით და ყველა დიდი მამა გვასწავლის რომ როგორ შეიძლება აი გაჭრილ ადამიანს ოქროს ჭურჭელი მიაწოდო და უთხრა რომ აი ოქროს ჭურჭელი და რა უნდა ჭამოს იმ ოქროს ჭურჭელი და ვერაფერს ვერ შეჭამს ხო აქეთ სასურველია რომ უფრო მოწყალება გავცეთ რა თქმა უნდა არც ტაძარი და საკურთხეველი არ უნდა დაგავიწევს მაგრამ წყალობა ნებავს და არამ სხერპლი ანუ სხერპში შესაწირავი ძველახთქმაში ძველიახთქმის სხერპზეა ლაპარაკი და ასევია ახალახთქმაში თუ შეიძლება მოძღვარს რამე ზვირფასი ზღვენი მოუტანონ ღდერმთავარს ზვირფასი ზღვენი მოუტანონ პატრიარქს და ამ დროს ლარიანი არ გაიმეტონ გაჭირებული ადამიანისთვის და მე მგონი პატრიარქს და ღდლებს და ჩვენ ყოველას გავიხარდება ის რომ ვისაც ყველაზე ძალიან უჭირს და ვისაც ყველაზე ძალიან ჭირდება დაკურება და ასე თქვა შემოსვა ისინი უფრო ჯობია რომ იმიტომ რომ მათგან ისინი არიღლებიან არანაირ ასე თქვა დაბრუნებას იგივე სიკეთის და თუ სასულიერო პირს დაეხმარები და საჩუქარს გაუკეთებ მე ისილოდება ალბათ უბრალოდ მარტივ ზიარებას შექებას დიდი სანთლის გადაცემას ხოტბის შესხმას წინ საკურთხევლის დიახ რა თქმა უნდა და ამ დროს სამწუხაროდ ბევრს უკვე აღარ ახსოვს რომ იქ ძალიან ბევრი გლახაკი და უპოვარი დგა კარებთან და მას შეიძლება თანდახან გააძევონ და რაღაც უხეშად მიმართონ და უთხრა აი გაეთრია აქედან გადია აქედან თქვა რა დროს ეგ არის თქვა აი უდელი მოდის აი ეპისკოპოსი მოდის და ასე შემდეგ და ამას ძალიან დიდი ყურადღების მიქცევა ჭირდება იმიტომ რომ ჩვენი სარწმუნოება პირდაპირ პროპორციულია ჩვენს მიერ გაცემულ სხერფთან მოწყალებასთან როგორც მოწყალებასაც გასცემ ისეთივე ქრისტიანი ხარ შენ აი აკო მოციქული ამბობს რომ უწყალოს ასამართლო წყალობის არამქნელს ანუ სამსჯავროს დღეს ის ადამიანები ვინც ყოველ კვირა ეზიარებოდნენ ძალიან თქვათ კარგად გამოიყურებოდნენ თითქოს დაწინაურებული ადამიანები იყვნენ თუ მოწყალების გარეშე წარდგებიან ისინი მათ უწყალო სასამართლო ექნება და პირდაპირ ამბობს ეს ძალიან საინტერესო მუხლია რომ თუ არ გვინდა და თან მე დაზიანს რომ წყალობა აღმატებულია სასამართლო ანუ თუ შენი ბევრი მოწყალება გექნება გაცემული სწორი მიმართულებით უკვე შენთვის მსუბუქი იქნება სამსჯავროს დღე ამას ხო თავად მასხოვარი ბზანებს რომ არავის არ შეაქებენ რომ შენ ყოჩახ ეზიარებოდი ყოჩახ ყოველ კვირას წირვაზე იდექი ცხვარს წირავდი სანთლებს წირავდი ზედაშეს წირავდი და ასე ფისგვერს ესეც რა თქმა უნდა კარგია მაგრამ
თავი არის რომ ჩვენი ესე ვთქვათ გულიდან გამომდინარე იყოს და ადამიანს დავეხმაროთ და ყველა გლახაკში დავინახოთ იესო ქრისტე, ყველა პატიმარში, ყველა სნეულში და მე აღარ გაგვიჭირდება იმ ადამიანის დახმარება, ვისაც სუნი ასდის, ვინც ვთქვათ დაძონძილი შესამოსვლი დგა და ელემენტარულად ხანდახან ჩვენი ჩვენს მიერ მიწვდილი პური შეიძლება ის ადამიანი სიკვდილს გადაარჩინოს და ძალიან ვთქვათ დიდი საქმარება აღმოუჩინო ჩვენ. ეხლა ეს სიტყვები ყოველას უკვე გაზეპირებული აქვს, ეხლა ასე ვლაპარაკობ და თითქოს ყველამ ყველაფერი იცის, ეხლა ბევრს ეღიმება კიდეს და აცხადებს რომ კი მამაო რას გველაპარაკები ჩვენ ეს ყველაფერი უკვე ვიცით, აი მე კვირას წირვაზე ვიყავი და ეს გავაკეთეთ, ის გავაკეთეთ, მაგრამ გთხოვთ რომ კარგად დაუკვირდეთ, ამ პარტავნებით ვაკეთებთ თუ უფლის სიყვარულით ვაკეთებთ, თავდაბლობით ვაკეთებთ თუ პატივმოყვარეობით ვაკეთებთ და რა შედეგი მოყვა ჩვენს მოწყალებას. რამდენი გავეცით, როგორ გავეცით და ჩვენი შესაძლებლობიდან გავეცით თუ ჩვენი სიმდიდრიდან გავეცით. აი ორი ლეპტა შეწირა ხო ქრუმა და შეაქო იესო ქრისტე და შენ თუ ეხლა ძალიან დიდი შემოსავალი გაქვს და ორ ლეპტას წირავ, ეს არ შეიძლება ბუნებრივია ხო? ანუ შენი შესაძლებლობის მეათედი მაინც უნდა გასცე და შენი შემოსავლის გარკვეული ნაწილი უნდა გასცე, თორე შენ თუ ეხლა კაპიკებს ვიღაცას მიუყრი და შენ თავი მეცენატი გონია, ესე არ არის. ანუ ვინმეს გრანტებს მოპარავ, პენსიებს მოპარავ და რაღაცას ვთქვათ სამსახურიდან მოიპარავ და მე გინდა ტაძარი აშენო და რაღაც ესეთი რამე, მე მგონი ღმერთს არ სურს და არ შეიძლება, არ შეიძლება საკურთხეველში დაიდოს მოპარული შესაძლებლობა თქვა და სასულიერო პირმა უნდა კითხოს ყველა შემომწირველს რომ შე რომ მადლობა ღმერთს რომ თანხა მოგაქვს, მაგრამ უნდა გვითხრა ეს თანხა საიდან მოიტანე შენ. თუ შენი პატიოსანი შრომით არის მოტანილი დიდება უფალს, თუ არა და უკან წაიღე მაშინ და ჯერ იცხოვრე პატიოსანი ცხოვრებით, ან შეიძლება შევიწიროთ, მაგრამ მან ცხოვრების წესი უნდა შეცვალოს. იყო დრო, როცა ქურდები აშენებდნენ ტაძრებს, ხო, რაღაც მოწყალებას გასცემდნენ და როგორ შეიძლება პიროვნება, რომელიც აცხადოს, რომ ქურდია, თქვა, ვიღაცას თანხას ართმევს, იმით მერე ტაძარი ააშენოს და რაღაც თქოს ქველმოქმედება აღასრულოს. კი ბატონო, ოღონდ შეცვალოს მერე ცხოვრების წესი და აღარ მოიპარო, აღარ წაართვა და ნუ იქნები ასეთი ცდარი აზროვნებით და როცა სასულიერო პირი ამას ყველაფერს შეიწირავს, ანუ გამოართმევს, ამით აძლევს კურთხევას თითქოს, რომ ასე გააგრძელე ცხოვრება შენ, კიდე მოიპარე, მე მოიტანე ჩვენთან და ინდულგეციების სახით გადაიხადა ეკლესიაში და ხო, ყველაფერი კარგად იქნება. ასე არ არის ნამდვილად და ღმერთი არავის ბუნებრივი ხელს თავზე არ გადაუსავს, რომ შენ მოიპარე, შენ წაართვი და ასე შემდეგ. კანონიერი გზით შემოსავალი უნდა შევიწიროთ ეკლესიას სამადლობლის სახით, რომ უნდა იცოდე, რომ შენ არაფერი არ გაგაჩნია, რაც არ მიგიღია ღმერთისგან და რაც მიიღე, ართის არ არის შენი ბოლომდე. შესანიშნავად ბრძანებს რუსთაველი, რასაცა გასცემ შენია, რაც არა დაკარგული. ანუ შენ ხარ ქმნილება, ადამიანი, შენი არაფერი გაგაჩნია, ღმერთმა მოგცა შენ საშუალება, ნიჭები, წყალობა, სიკეთე, სამსახური, გონიერება, ეს მიიღე, რაც შენ გჭირდება დაიტოვე, რაც არ გჭირდება უფლის სახელით გააკეთე მოწყალება. და ეს უნდა ვესადოთ, რომ თუ მოწყალების აკეთება გვინდა, კონსულტაცია ავიღოთ მოზღვრისგან და მოზღვარი გვირჩევს უფრო კონკრეტულად ჩვენი მოწყალება, რომ მართლა შეიწიროს ღმერთმა, როგორ ჯობია რომ მოწყალება აღვასრულოთ. იმიტომ რომ ძალიან ხშირად, როგორც აღნიშნეთ, მოწყალება შეიძლება ძალიან ცუდი შედეგები მოყვეს, ადამიანი უფრო ამარტავნებაში ჩავარდეს და თავისთავად ეგონოს მოციქულთა სწორი რაღაც მოწყალე, იოანე მოწყალეს მდგომარეობაში და უფრო ამარტავნებაში გამტკიცდეს. აქედან გამომდინარე სასურველია ამ საზვერეში წერია გულქვაობას, ხო? ანუ შენ შეიძლება გულქვა იყო და მოწყალება გასცე, წარმოუდგენელია, ხო? აგრო გულიდან გამომდინარე უნდა იყოს, ანუ შენი მე თქვა რა, ანუ ასე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვა დამოკიდებულებას, რა დამოკიდებულებით ხარ შენ მის მიმართ გამშვალული, ხო? თქვა და წეღან როგორც ახსენეთ, мамо, შეიძლება თქვა ჩვენს მიერ მიწოდებულმა პურმა გადაარჩინოს ეს ადამიანი, თუმცა ალბათ არც უნდა დავიწყოთ ის, რომ ჩვენმა დამოკიდებულებამ, ჩვენს მიერ გაცემულმა სითბომ, თუნდაც ერთმა სიტყვამ, რა თქმა უნდა, ადამიანი გადაარჩინო, შეიძლება ის ადამიანი სულაც ფიქრობდეს, რომ თავისი სიცოცხლე დაასრულოს ბოლო და ბოლოს, მაგრამ შენს მიერ ასეთმა კეთილმა საქციელმა, თუნდაც მოფერებამ, ჩახუტებამ, ამ რაღაც ელემენტარულმა სიტყვამ გულიდან გამომდინარე, წარმოიდგინეთ, რომ ადამიანი გეუბნება, რომ შეა და მიაგდებ მას პურს, ხო? აი თქვათ, ჭამე გაძეხი და ასე შენ დათათური მიირთვი ღმერთმა შეგარგოს, ეს შენ მიგერა ღმერთმა გამოგიგზავნა შენ და მეც ღმერთმა მოგცა და მეც ღმერთის წყალობით გავძლებ და რა ის რომ ოთარად ქრები აყვადრიდა ხოლმე, ხო? ხან ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი არსებობს, რომ თან ლანძღავს ადამიანს, თან აჭმევს პურს და თან ეუბნება, აი ისრომე და რატო უნდა გაჭამა შენ და აყვედრის, ხო? და
ხშირად ამართლებენ, არიგებენ ჭკვაზე, რომ თქვათ, იცი, არ უნდა რომ მოწყალობა გასცეს და ყველაფერს აკეთებს იმის, რომ არ მისცეს მოწყალობა და ადანაშაულებს მას, რა, შენ ხო ჯანმრთელი ხარ, ტადი იმუშავე და იქნება ჯანმრთელად გამოიყურება, მაგრამ ისეთი სცენი სჭირს მას, რომ არ შეუძლია მუშაობა, ხო? შენ არ დაუდგენი ხარ ღმერთს, არავის, ვთქვათ, მოსამართლე და თხოვა მიეცი და თუ არ გინდა, თქვი რომ აი არ შემილია რომ მოგცე და გაიარე, თქვათ, ხო? როგორც აკაც უნდა ვიცოდეთ, რომ რამდენის მიცემა შეგვიძლია, აი თქვენ ჩვენი შემოსავლიდან რამდენის მიცემა შეგვიძლია იმის მიხედვით ვიძლებით თუ არა. თავი არ მოიტყუოთ არავინ და დიდი შემოსავლიდან გაბეკები არ მივცეთ და თავი არ გეგონოს ჩვენი თავი მოწყალე. ეს ფარისეულობაა და სიცრუეა. მაგრამ პირველ რიგში მაინც უნდა ვიცოთ, რომ სხვრეპლი ღვთის არის, სული შემოსრული, გული შემოსრული. თუ შენი გული უფალთან არ არის და შენ გულში უფალი არ არის და შენი შემოსრული სული არ არის, შენი მოწყალებას, როგორც აღნიშნეთ, იქნება აუცილებლად ფარისეული. ასეთი ისიც გამიგონია მოსაზრება და ალბათ ბევრს ადამიანური ბუნებით ბევრს გონია, რომ აი სიტყვაზე ვინმე გაჭირებული ნახა, აი შეიძლება იმ მომენტში ჭირდეს მას 5 ლარი, 10 ლარი და სულ რომ გაიღო თქოს, რომ აი მე შეიძლება ისე დავრჩე. და კი რა ვეხმარება, მაგრამ მე არ დამჩება და ალბათ უნდა გვახსოვოს, რომ შენ თუ გულით გაიღე, ბოლო კაპიკიც რო გასწე, უფალი ორმაგად მოგაკებ და არ დაქტოვებს შენ შეიძლება. რა თქმა უნდა, უკაპიკოს. ეს ნამდვილად ასეა, კახაბერ, მაგრამ ისიც ახლა ჩვენ სახში შვილები ყავს და არაფერი დავიტოვებია. ეს არ გამომდინარე. მე ზოგადად აღნიშნე, რომ შეიძლება რა თქმა უნდა ასე იყოს. თუ ადამიანს მართლა საარსებოდ მისი ყოფნა არ ყოფნის საკითხია და მე რაღაც თქვა 100 ლარი მიდევდა მას რაღაც გარკვეული წამლები ჭირდება და მე პურის ფული დავიტოვე, ცოტა არ იქნება რა. ჯობია მას წამალი უყიდო და ის გადარჩეს და გურის ფულს ღმერთი გამომეგზავნის კიდე ბოლო-ბოლო, ან მე თვითონ მე ღმერთი მოწყალებას მოსცემს, იმიტომ რომ რო გასცემ ჩვენ ამით პირდაპირ წერია რომ საუნჯეს ვაგროვებთ ცათაშინა და იქ ჩვენ დეპოზიტზე არის ძალიან დიდი ანგარიში და იქიდან მე დაგვიბრუნდება, რომ ჩვენ თუ არაფერი გაგიცია არასოდეს და მე ეითხო, აი ძალიან ბევრი ადამიანი მოდის ეკლესიაში უკვე რომ გაღატაკდება და არაფერი აღარ შეუძლია, ისხოს დახმარებას და ჩვენ უსაოდ კითხავს, რომ შენ რომ კარგად იყავი, ხელფასი რომ გქონდა, სამსახური რამე მოწყალება გაგიცია და შულს იკრავი, ანუ არაფერი, ანუ შენი ანგარიში ცარიელია და რას ითხო, კი დაგეხმარებით, მაგრამ დაფიქრდი კარგად, რომ ყოველთვის კარგად არ იქნები, ყოველთვის ჯანმრთელად არ იქნები, სამსახური ყოველთვის არ გექნება, ყოველთვის კარგი ხელფასი არ გექნება და სანამ გაქვს ჩვენ ხო ესეთი წესი გვაქვს რომ ბანკში შეგვაქვს დანაზოგი და ზეციურ ბანკში შევიტანოთ ხო შეიძლება რაღაც მიზერული მაინც რომ რო გაგვიჭirdება მე აი გამკვირას იყო ლაზარე და დიდარის იგავი ხო ძალიან საინტერესო იგავია კაცი რომელიც ბისონით იმოსებოდა და 24 საათი რა ეჭემა და რა დაელია იმაზე ფიქრობდა სამ ჯოჯოხეთში რო აახილა თვალები მე დაიწყო ფიქრი როგორ უნდა ცხონებულიყო და იხვეწებოდა ოღონდ რაღაც ლაზარე მოვიდესო და რაღაც მანუგეშოსო ელემენტარულად და ლაზარე არაფერს არ აკეთებდა ფაქტურად მოწყალებით იჯდა და აი უწყალო ცხოვრებას ითმენდა და ზაღლები ულოკავდნენ მას წყულებს და ნამცეცებით იკვებებოდა რა თქმა უნდა მე არ ვიძახი ჩვენს ეს დავჯეთ ახლა და მათხოვრებად ვიქცეთ მაგრამ ანუ ჩვენ უნდა მოვითმინოთ ის გაჭირება და ის პრობლემები რაც ამ შემთხვევაში ქვეყანაში არსებობს და მოთმინები ძალიან ბევრს მოვიგებთ და დიდრებს კიდევ მე მგონი ყავს კიდევ დიდრები ხო ვინც წაიკითხა ან არ წაუკითხავს კვირის სახარება წაიკითხონ ლაზარეს იგავი და მე ვთქვი სიმდიდრე კი არ არის ბოროტება უმოწყალობაა ბოროტება ეს სიმდიდრე ჩვენ მოგვეცა სული საცხონებლად გაჭირებულების დასახმარებლად და თუ ფიქრობ რომ ეს ყველაფერი შენია მაშინ ნახეთ ადამიანები როცა გარდაიცვლებიან თუ რამე მიაქვთ იბატონო მე მგონი არაფერი არ მიაქვთ ხო ასე ალექსანდრე მაკედონელი რო გარდაიცვლა თქვა რომ ხელებს გაშლილი დამარხეთ რომ ნახეთო ნახევარი მსოფლიო დაიპყრო და არაფერი წაუღია თან ასე რომ ჩვენ სვერგებს ვერ წავიღებთ მადლის გარდა და ქველმოქმედების გარდა ხო ერთმა მოგცეს თბილი გული მოსიყვარული გული მოწყალების გაცემის საშუალება და ცოტა უკეთესები ვიქნებით ვიდრე დღეს ვართ და ეს ორშაბათი დღე მოწყალების გაცემით დავიწყოთ. ამენ, ერთმა შეგვაძლებინოს მართლაც და თავარია, მაგრამ ახლა გონებით შევიგნოთ, რომ არ არის აუცილებელი, რომ ის ოლიგარქი იყო და უშო შეიძლება შენი შესაძლებლიდან გამომდინარე ადამიანი. ისეთ ყვა უთხარია. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება არ ქონდეს. უბრალოდ დამოკიდებულება იგ გულქვაობაზე, რომ ძალიან ხშირია სამწუხარო ჩვენი რეალობიდან გამომდინარე, რომ რავი მთხოვნელი იყოს, მათხოვარი იყოს და ისე ჩაულის ადამიანი, რომ არავის თუ შეიძლება ფული დაეხმაროს, არ შეხედავს, თითქოს არც მიიტანა. ერთმა წილვაზე ჩქარებოდეს და ანუ უბრალოდ შეიძლება და იმას შეიძლება მართლა უჭერს ბავშვების ხედან, ინვალიდების ხედან და ხანდახან შეიძლება არ ქონდეს საშუალება მას, მაგრამ ანუ გეშო, შეიძლება კონფეტი მიაწოდო, შეიძლება რაღაც უთხრა რამე ხوار გესაჭირო. იმ ადამიანს შეიძლება ეს ურჩევნდეს ფულს, მაგრამ აი ხარია დამოკიდებულება ძალიან მთავარი. გულქვაობა და მოწყალება ძალიან მოწყალობა ძალიან კარგია. ამის გარეშე ცხონება წარმოუდგენელია. სწორად უნდა ჩამოუყალიბოთ ჩვენ შვილებს, რომ შემდგომ რო გაიზრდებიან. ჩვენ როცა მოწყალებას გავცემ, ჩვენ მას შვილებმა უნდა დაინახონ ეს და ისინიც იგივეს გააკეთებენ. ესე ჩვენ მოგმერ და
დავინახა გაჭირებულს ჩემ შვილს ვაძლევ თანხას და ის აძლევს მოწყალობას. და ამითვის მას უნდა ვასწავლი მაგალითს. ახლა ბავშვი რომ დავინახავს რომ мама ეტყვის მათხოვარს გაეთრე აქედან, ისიც იგივეს გააკეთებს გონდრივე, ხო? და შეეზიზღება ის გაჭირებული. ვიქნ ნოთხა შვილი აი ნახე როგორი გაჭირებული და მოდი დავეხმაროთ. ეს არის ახლა ამაზე ბევრი საუბარი არ არის საჭირო. ქმედება ამ თავარი მოწყალება და არა მარტო ტერტყელი საუბარი. დიდი მადლობა мама გიორგი საუბრისათვის, დიდი მადლობა გვესაუბრებოდა ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი. საუბრის თემა იყო მეოთხე საზვერე, უმოწყალობა და გულქვაობა. აჰო, კი დრო